მოჯობდა ომი შეეძლო ხმარება ცხენაფ ჯარისა, დავკაზმეთ ნავი კატარღა დარიცხვის ფათა ჯარისა, კაცი ხვდა მისთამჭველთათვის ღონემსა იაჯარისა, აც გითხრა ომი მოყნისა მებრძოლთა დამსაჯარისა. მათი მიეცმა დაპირება ჩაბალახთა ჩამობურუა, ნავი წინა მომეგება არავის იყო თურვა, ფიცხლა ზედა შევეჯახე მათ დაიწყეს ამოდ ცურვა, ქუსლი ჰკარი და დაუქცივე დაიძახეს დეა ცურვა. კვლავ სხვა სამივე მოჰკიდე ხელი ნავისა ბაგესა, ზღვასა დავანთქე დავხოცენ ომისა რა ღაგესა. სხვანი გამექცეს მიჰმართეს მათ მაცა საქულ ბაგესა, ვინცა მიჭვრეტდეს უკვირდა მაქებდეს არ მაძაგესა. ზღვა გავიარეთ გავედით შემოგიტვიეს ცხენია, კვლავ შევიბენით შეიქმნეს ომისა სპი ცხენია. მუნ მომეწონეს ფირდონი სიქველის იმკურცხლენია, იბძვის ლომი და პირებზე იგი ალვისა ცხენია. თვით ორნივე ბიძაძენი მისნ ხმითა ჩამოყარნა, ხელნი წმინდად გარდეკვეთნეს იგი ასრე სამყარნა, მოიტანნა მხარდაკრული ერთმან ორნი არ დაყარნა, მათნი ყმანი გაამტირლნა, მისნი ყმანი ამაყარნა. მათნი ლაშქარნი გაგვექცეს ვეცენით გაცავ ფანტენით, ფიცხალ წაუღეთ ქალაქი არ თავნი გავაზანტენით, ქვითა დავლეწეთ წვიები ჩვენ იგი გავანატენით, მომკალ თუ ლარი დალიო ანაკიდები თანტენით. ფრიდონ ახნა საჭუჭლენი და ბეჭედნი მისნი დასხნა, თვით ორნივე ბიძაძენი დაპყრობილნი წამოასხნა, მისთა ნაცვლად სისხლი მათნი მოღვარნა და ველთა ასხნა, ჩემი თქვეს თუ ღმერთსა მადლი, ვინ ხენ ალვისა ხენი ასხნა. მივედით მოქალაქეთა ზარი ჩნდა რომ ეს ზმიდიან, აჯაფთა მქნელი მჭვეტელთა გულსა მუნ დაბმიდიან, მე და ნურადინს ყველანი ქებასა შეგვასხმიდიან, გვითხრობდეს კლათა თქვენთაგან ჯერთ მათნი სისხლი მიდიან. ლაშქარნი ფრიდონს მეფე და მიხმობდეს მეფეთ მეფობით, თვით თავსა მათსა მონა და ჩემსა ყველასა სეფობით, დაღრიჯით ვიყავ ვერ მპოვეს ვერ ოდეს ვართა მქრეფობით. ჩემი ვერ ცნიან ამბავი მუნ იყო არი ეფობით.